2019 წლის სექტემბრიდან უფროსის, წამყვანის ან მენტორის სტატუსის მქონე 25,000-მდე მასწავლებელს ხელფასი 150 ლარით გაეზრდება, 2022 წლისათვის კი პედაგოგების საშუალო ანაზღაურება 1500 ლარი იქნება. Ამასთან დაკავშირებით განცხადება განათლების, მეცნიერების, კულტურისა და სპორტის მინისტრმა მიხეილ ბატიაშვილმა გუშინ გააკეთა. მისივე ინფორმაციით ზოგადი განათლების მიმართულებით ცვლილებების შემდეგ ეტაპს სამინისტრო სკოლებში სწავლების ხარისხის გაზრდის მიზნით ახორციელებს. ეს არ იყო ერთადერთი თემა, რაზეც მინისტრმა გუშინ გამართულ ბრიფინგზე ისაუბრა. თათია ჩაფიჩაძე უნდა შემოგვიყვეს ახლა პირდაპირ ეთერში და მას ვინცლობთ განათლების მინისტრის მოადგილეს ირინა აბულაძეს. მოგესალმებით, მადლობა იმის რომ ხართ ჩვენთან ერთად. დილამშვიდობის კიდევ ერთხელ ვიდრე სტუმართან გადმოვალ კითხვით, ასევე ვიტყვი რომ გუშინ ცნობილი გახდა მასწავლებელთა სქემის ახალი დეტალების შესახებაც, კერძოდ საპენსიო ასაკის ის მასწავლებლები, რომლებიც არ იქნებიან სტატუსის ამაღლების მსურველები 2019 წელს პროგრამიდან გასვლის შემთხვევაში მიიღებენ ფულად ჯილდოს. საუბარია 2 წლის ჯამური ხელფასის ოდენობაზე ერთად და ამასთან ჯანმრთელობის დაზღვევის პაკეტ სიცოცხლის ბოლომდე. ხოლო თუ პრაქტიკოსი მასწავლებელი სტატუსის ამაღლების 2 წარუმატებელი მცდელობის შემდეგაც ვერ აიმაღლებს სტატუსს, მას რჩება შესაძლებლობა სკოლის საჭიროებიდან გამომდინარე დროებითი ხელშეკრულების საფუძველზე განაგრძოს პროფესიული საქმიანობა. აღსანიშნავია, რომ პრაქტიკოსი საპენსიო ასაკის მასწავლებელი სტატუსის ამაღლების 2 წარუმატებელი მცდელობის შემდეგაც პროფესიიდან გასვლის შემთხვევაში ისარგებლებს პრივილეგიით მიიღოს ფულადი ჯილდო და დაზღვევა. უფრო მეტ დეტალს ირინა აბულაძისგან მოვისმენთ. კიდევ ერთხელ მოგესალმებით და მადლობა თქვენი დროისთვის. საკმაოდ საინტერესო სიახლეები იყო, რასაც პრინციპში დიდი ხანია უკვე ელის საზოგადოება, რაც გუშინ დაანონსეთ. მოდი უფრო მეტად ჩავშალოთ, რაზეა საუბარი, როდიდან ამოქმედება ცვლილებები, ეხლა საუბრობ საპენსიო ასაკის პედაგოგებზე და რა არის ის ბენეფიტი, რასაც სთავაზობთ მათ სკოლიდან გასვლის შემთხვევაში. დიდი მადლობა თემი დაინტერესებისთვის. ცხადია, ეს ცვლილება არის იმ კომპლექსური რეფორმის და იმ ინიციატივების ნაწილი, რომელიც ჩვენ პრაქტიკულად ჯერ კიდევ შარშან უკვე შემოდგომიდან დავიწყეთ. ეს გულისხმობს სწავლების ხარისხის გაუმჯობესება სკოლაში და მოგეხსენებათ, რომ ჩვენ უკვე შერჩეული საპილოტო სკოლების ფარგლებში ვახორციელებთ კონკრეტულ ინიციატივებს, რაც გულისხმობს დაწყებით საფეხურებზე კონკრეტულად მასწავლებლების და სკოლის ადმინისტრაციის დახმარებას იმისათვის, რომ პროცესი სწავლების მეტად სტუდენტზე ორიენტირებული გახადონ. აქცენტი გვაქვს ტექნოლოგიების გამოყენებაზე. მოგეხსენებათ, ყველა მოსწავლეს დაწყებით საფეხურზე აქვს ბუკები, რომლის გამოყენებაც ჩვენ მაშინ დაკვლევა მაჩვენა, რომ არის ძალიან მწირი, ასე ვთქვათ, და პრაქტიკულად მასწავლებლები მას არ იყენებენ, იმიტომ რომ მასწავლებლებს არ აქვს შესაბამისი ან სურვილი, ან უნარები, ან შესაძლებლობები და შესაბამისი აპლიკაციები, მაგალითად იმ ტექნოლოგიებში, რომ მოსწავლეები დაინტერესონ ტექნოლოგიით, როგორც დამხმარე საშუალებით და არა ერთადერთი და ასე ვთქვათ მიზნით აქტიური სწავლებისთვის, იმიტომ რომ მოგეხსენებათ, დღევანდელი მოსწავლის დაინტერესება სასწავლო პროცესით კიდევ უფრო რთულია, ვიდრე ეს იყო ჩემი წინა თაობების დროს, იმიტომ რომ ტექნოლოგიები თავის სიტყვას ამბობს. ამიტომ ჩვენ უნდა გავაკეთოთ მაქსიმუმი იმისთვის, რომ მოსწავლე იყოს და ჩართული აბსოლუტურად სასწავლო პროცესში და ყველა იმ შესაძლებლობებით მიიღოს განათლება, რაც მისთვის საინტერესო და ხელსაყრელია. ამიტომ ცხადია, ამ პროცესში წარმოიშვა მასწავლებლების თემა ისევ და ისევ, ხო? რეფორმას განათლების სამინისტრო ვერ განახორციელებს. განათლების და მეცნიერების სამინისტრო შეუძლია იკლიოს, განსაზღვროს პოლიტიკა, მაგრამ დანერგვის ფაზა არის მასწავლებელზე და დირექტორზე დამოკიდებული. საკლასო ოთახში ჩვენ ვერც ერთი ვერ შევალთ იმ სიხშირით და იმ ეფექტით, როგორც შევა მასწავლებელი და დირექტორი, ხო? ამიტომაც მასწავლებლების თემა ცხადია, ბუნებრივად მოყვა ამ ყველაფერს. იცით, რომ 2015 წლიდან სქემა მოქმედებს მასწავლებლების, რამაც ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი როლი ითამაშა იმაში, რომ მასწავლებლებმა სახელფასო პოლიტიკა, სახელფასო პირობები გაიუმჯობესეს, უკვე დიფერენცირება მოხდა, მიზანი გაუჩნდათ მასწავლებლების განვითარებისთვის, რომ საით მიდიოდნენ, თუმცა შედეგები გვაჩვენებს, რომ უკანასკნელი 10 წლის განმავლობაში ხორციელდება სერტიფიცირება მასწავლებლების ეგრეთ წოდებული, ასე ვთქვათ, კომპეტენციის დადასტურება, რომელიც გულისხმობს საგნობრივი და პედაგოგიური უნარების გამოცდებს და შემდეგ უკვე სქემა დაემატა, სადაც კრედიტ ქულებს აგროვებდნენ მასწავლებლები, მაგრამ დღეისათვის პროფესიაში ყავს 33,000 პედაგოგი, რომელიც არის პრაქტიკოსის საფეხურზე. ეს არის ყველაზე დაბალი საფეხური ამ სქემის სტატუსში, სადაც მასწავლებლებს უბრალოდ სახელფასო გაუმჯობესების შესაძლებლობა არ ეძლევათ, იმიტომ რომ არ უცდიათ დავაზუსტება არასდროს. იცით რა, 33,000 პედაგოგში ჩვენ ჯამურად სისტემაში
მასწავლებელში ყავს 59000 მასწავლებელი, 33000 მასწავლებელი, რომელიც პრაქტიკოსის საფეხურზეა, მათი საშუალო სახელფასო ანაზღაურება დაახლოებით 450 ლარია. სქემის, ასე ვთქვათ, შესაძლებლობებიდან გამომდინარე, მათ რომ ისარგებლონ სახელფასო ზრდით, ისინი ზედა საფეხურებზე უნდა გადავიდნენ. ამ 33000 მასწავლებლიდან ძალიან ბევრი არის, რომელიც უკვე მზად არის იმისთვის, რომ შემდეგ საფეხურზე გადავიდეს უკვე შემოდგომაზე, იმიტომ რომ დადასტურებული აქვს გამოცდებითაც, კრედიტქულებიც მოგროვებული აქვს, თუმცა არიან მასწავლებლები, რომლებსაც ერთ-ერთი გამოცდა აქვს ჩაბარებული წარმატებით. ან არც ერთი არ აქვს საერთოდ შესაძლოა მცდელობა ჰქონდა, ან შესაძლოა არც ჰქონდა, იმიტომ რომ სახელფასო ზრდა არ მოეჩვენა, შესაძლებელია და თქვენ იცით, რომ ბევრი მასწავლებელი დაკავებულია შეიძლება კერძო რეპეტიტორობით ან სხვა სამუშაო შესრულებით. ნუ ინტერესის თემაც შესაძლებელია აქ იყოს. აი ესა ნამდვილად არ ვიცით კონკრეტულად რატომ 21000 მასწავლებელს დღეის მდგომარეობით არ აქვს არც ერთი გამოცდის მიმართულებით, ასე ვთქვათ, ნაჩვენების შედეგი. საპენსიო ასაკის მასწავლებლებთან დაკავშირებით არის განსაკუთრებული შემოთავაზება, იმიტომ რომ ამ 21000 მასწავლებელში 10000 მასწავლებელი არის საპენსიო ასაკის, 10000-ზე ცოტა მეტი და მათი დამსახურების და 8 წლის გათვალისწინებით ჩვენ გავაკეთეთ შეთავაზება და ეს იყო ვფიქრობ უმნიშვნელოვანესი ინიციატივა, რომელიც პრემიერ-მინისტრის დონეზე იქნა განხილული და დამუშავებული მთელი ამ პერიოდის განმავლობაში, იმიტომ რომ საკმაოდ დიდ საბიუჯეტო ცვლილებებს მოითხოვს როგორც საპენსიო ასაკის მასწავლებლების ჯილდოს გაცემის საკითხი, ასევე ის სახელფასო ზრდა, რომელიც დაანონსდა 3 წლის განმავლობაში. ჯამში რამდენად და იცით რა, ჩვენ ველოდებით ახლა შედეგებს, მოდი ასე ვთქვათ, მაისის განმავლობაში, ნუ დაახლოებით საუბარი არის 200 მილიონ ლარამდე, მაგრამ ჩვენ ველოდებით ახლა შედეგებს. ჩვენ მოგეხსენებათ მასწავლებლებს შევთავაზეთ ორი გზა. ერთი გზა არის სტატუსების ამაღლების გზა, რომელიც გულისხმობს უკვე სექტემბრიდან 150 ლარიან დანამატ სტატუსებზე და ეს ზრდა გაგრძელდება 2019 წლიდან 20, 21, 22 წლებში, ისე რომ საშუალო ანაზღაურება მასწავლებლისას მინიმუმ 1500 ლარს მიაღწიოს. თუმცა განსაკუთრებული შეთავაზება გვაქვს საპენსიო ასაკის დამსახურებული მასწავლებლების მიმართ, რომლებსაც ვთავაზობთ, მიუხედავად იმისა, ისინი გადაწყვეტენ გამოცდაზე გასვლას ამ კომპეტენციის დადასტურების მიმართულებით სვლას, გავლენ და მაინც არ იქნებიან შედეგებით კმაყოფილი ან გაუმჯობესებას გადაწყვეტენ 2019 წლის განმავლობაში, მათ ნებისმიერ დროს ექნებათ შესაძლებლობა გამოხატონ სურვილი სახელმწიფოს ჯილდოს მიღებაზე, რომელიც არის 2 წლის ხელფასი ჯამურად, რომელიც გაიცემა ერთიანად, საშუალოდ ეს დაახლოებით 8000 ლარია. გააჩნია რა ანაზღაურება აქვს ამ ეტაპზე პედაგოგს და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ჯანმრთელობის დაზღვევის მასწავლებლები სპეციალური დაზღვევის პაკეტით სარგებლობენ, მოგეხსენებათ, ჯანმრთელობის დაზღვევის შენარჩუნებით სიცოცხლის ბოლომდე და რაც კიდევ უფრო მნიშვნელოვანია, თუ მასწავლებელთა ჯანმრთელობის დაზღვევის პაკეტში შევა მომავალში ცვლილებები და ის გაუმჯობესდება, ეს გაუმჯობესებული ცვლილება მათსეც აისახება. ორი წარუმატებელი შემთხვევის ცდის საშუალება აქვს. რა ვადები შეიძლება იყოს, რამდენ ხანს აძლევთ პერიოდს ამ პედაგოგებს? მოგეხსენებათ, ეს კომპეტენციის დადასტურების გამოცდები უკვე მრავალი წელია ზაფხულში ტარდება. წელსაც იქნება ივლისში, როგორც ყოველ წელს არის ხოლმე, თუმცა გამომდინარე ამ ინიციატივიდან, გამომდინარე იმ ფაქტიდან, რომ მათ უნდა გააკეთონ გაცნობიერებული გადაწყვეტილება და ნამდვილად არ გვინდა, რომ რაღაცნაირად ზეწოლა მოხდეს დროის სიმცირის გამო, გინდათ რამოდენიმე თვიან პერიოდში, ჩვენ დამატებით ჩავატარებთ ამ კომპეტენციის დადასტურების გამოცდებს შემოდგომაზე. ისე რომ 2019 წლის განმავლობაში მათ ექნებათ ორჯერ კომპეტენციის დადასტურების შესაძლებლობა და შუალედში, დაუშვათ ზაფხულში გავედი გამოცდაზე, რაღაც შედეგით არ ვარ კმაყოფილი, ჩვენ მათ ყველას შევთავაზებთ უფასო ტრენინგებს, იქიდან გამომდინარე რა საჭიროებები იქნებათ მათ იმისთვის, რომ მაგალითად გაიმეორონ გამოცდა შემოდგომაზე. იმ შემთხვევაშიც თუ შემოდგომაზე
გავიდა მასწავლებელი გამოცდაზე, ჩააბარა გამოცდა წარმატებით თუ ნაკლებად წარმატებით, მათ მაინც ექნებათ შესაძლებლობა პენსიონერ მასწავლებლებს ჯილდოზე გამოხატონ სურვილი, ოღონდ ეს ყველაფერი 2019 წლის ბოლომდე იქნება, ასე ვთქვათ, შეთავაზებაში. საგამოცდო თემატიკაში და სისტემაში რამე, თუ ეს იქნება ანალოგიური, ვთქვათ, სირთულის, სტრუქტურის, შინაარსის, რაც იყო ამ დრომდე. აი ამ პროცესისათვის რამე განსაკუთრებული სამზადის ხო არ არის გამოცდებთან დაკავშირებით? ცხადია, არა, იმიტომ რომ ჩვენ არ ვთვლით, რომ ასეთ მცირე დროში და მით უმეტეს, როდესაც პროცესი სამართლიანობა არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ეს პროცესი გაიარა უამრავმა ადამიანმა აქამდე, შესაბამისად თანაბარ პირობებში ჩაყენება მასწავლებლების ძალიან მნიშვნელოვანია. საგამოცდო პროგრამა, ყველაფერი, რაც უკავშირდება კომპეტენციის დადასტურებას და მოქმედებდა უკანასკნელი წლების განმავლობაში, იქნება ისევ ისე შენარჩუნებული. პედაგოგები, რომლებიც წლების განმავლობაში კრედიტ საათებს აგროვებდნენ, მათ შორის სტატუსის გაუმჯობესებისათვის, ეს სისტემა რაღაცნაირად შეიცვალა, გადაიხედა. დღეს მათ ის არსებული სტატუსები, ან რაღაცა სანახევროდ მიღებული დაგროვებული კრედიტ საათები, რომელიც თქვა არ არის საკმარის რომ შემდეგ საფეხურზე გადავიდნენ, მაგრამ მათ აქვთ რაღაცები გავლილი, რა ბენეფიტს აძლევს, ან საერთოდ აისახება თუ არა რამეში? ძალიან კარგი კითხვაა, დიდი მადლობა. 2019 წელი არის გარდამავალი პერიოდი, ჩვენ ამაზე ვისაუბრეთ და მინდა რომ თქვენი ეთერიც გამოვიყენო ამაზე სასაუბრად. 2019 წლის ბოლომდე ის მასწავლებლები, რომლებსაც ეს პროცესი დაწყებული აქვთ და ეს კრედიტქულების სისტემაც რატომ დავიწყეთ ხომ მსჯელობა, იმიტომ რომ წამოვიდა მასწავლებლებისგან ჩავატარეთ კვლევები, ფოკუს ჯგუფები და დავინახეთ რომ ძალიან დავინახეთ რომ რაღაც ხშირ შემთხვევაში ფორმალობებთანაც იყო საქმე, არ ეხება ეს ყველას ცხადია, მაგრამ სისტემურად დავინახეთ დიდი რისკები. ამიტომ ვთქვით რომ მოდი ახლა ვიცადოთ რომ ეს სისტემა ნაკლებ ბიუროკრატიული გავხადოთ და მასწავლებლებს უფრო მეტი დრო ჰქონდეთ სინამდვილეში სკოლაში, საკლასო ოთახში მუშაობისთვის. ამიტომ დავიწყეთ ეტაპობრივი ცვლილებები, თუმცა 2019 წლის ბოლომდე კრედიტქულების დაგროვების სისტემა იმუშავებს და მასწავლებლებს, რომლებსაც უკვე ნაწილობრივი კრედიტქულები აქვთ მოგროვებული, იმისთვის რომ გაიუმჯობესონ სტატუსი, ცხადია ამ წლის ბოლომდე ამის შესაძლებლობა ექნებათ. მაგალითად, გუშინ უკვე დავაინიცირეთ ახალი ცვლილება, ანუ პროცესი არის ესეთი, რომ ეტაპობრივად შევა არსებულ სქემაში ცვლილებები ის, რაც ასე ვთქვათ, მიგვიყვანს ნელ-ნელა სისტემის სრულიად დახვეწამდე და 2020 წლისთვის უკვე ჩვენ ახალ დოკუმენტს დავამტკიცებთ, რომელიც იქნება უკვე ასე ვთქვათ ამ გარდამავალი პროცესის დასრულების შემდეგ, თუმცა იმ ახალ რეგულაციებზე ჩვენ უკვე საჯარო განხილვები გვექნება ზაფხულში აუცილებლად პროფკავშირებთან, მასწავლებლებთან და 2020 წლისთვის რა სისტემაზე გადავდივართ, ამას განვიხილავთ და გუშინდელ ცვლილებაზე მინდა მოგახსენოთ, რასაც ბევრი მასწავლებელი ელოდა. ეს არის გუშინ უკვე მთავრობაზე წარვადგინეთ, რომ გავიდეს მთავრობაზე დასამტკიცებლად სქემაში ცვლილება, კონკრეტულად ეს ეხება უფროსის სტატუსის ჩამოქვეითების მოხსნას, ასე ვთქვათ, სქემაში იყო ასეთი ჩანაწერი, რომ კონკრეტული ვადის შემდეგ, თუ მასწავლებელი კონკრეტული კრედიტქულების დაგროვებას ვერ შეძლებდა, სტატუსი, რომელსაც მიაღწია, ის ჩამოერთმეოდა. ძალიან ბევრი განხილვები გქონდა მასწავლებლებთანაც და ექსპერტებთანაც ამ საკითხზე და ჩავთვალეთ, რომ ეს არ არის გამართლებული, იმიტომ რომ სკოლები ძალიან განსხვავდებიან ადგილმდებარეობის და მოსწავლეთა რაოდენობის და ბევრი სპეციფიკით. ის თუ თბილისის სკოლაში შეეძლო მასწავლებელს ბევრი კრედიტქულის დაგროვება იმ სტატუსის შესანარჩუნებლად, ასევე არ ვრცელდებოდა მაგალითად რომელიმე რეგიონის ან სოფლის სკოლაზე. და გინდაც თბილისში, იცით რა ძალიან რთულია ძალიან მცირე დროში აი ამ სავალდებულო ფორმას იღებდა და ამიტომ თქვი წეღანს დრო ზოგჯერ ფორმალობის ხასიათს. ამიტომ ეს შეზღუდვა მოვხსენით, ვთქვით რომ თუ სტატუს მიაღწია, შენ თუ დაადასტურე კომპეტენცია, რომ ხარ ამ კომპეტენციის მატარებელი, ამის ჩამორთმევა აღარ შეიძლება. მეორე არის რას აკეთებ შენ სკოლაში და კეთილსინდისი რა გაკეთებ თუ არა სკოლაში ამ სტატუსში. რჩება პედაგოგის მუშაობის პარალელურად მისი მუშაობის ხარისხის შესაფასებლად, გასაკონტროლებლად, რა ბერკეტი რჩება ზედამხედველო
ორგანოს, ამ შემთხვევაში იქნება სამინისტრო თუ თქვათ მის სხვა ვინ შეამოწმებს რამდენად შეიძლება თქვათ ანუ 2009 წლის შემდეგაც ვიღაცები ხო გადადიან საპენსიო ასაკში თანამედროვე ტექნიკა მუდმივად ახლდება ბევრი მეთოდოლოგია შესაძლებელი შემდეგ რა ხდება როგორ ხდება მონიტორინგი სასწავლო პროცესის და პედაგოგების კომპეტენციას კი ბატონო გუშინდელი ცვლილება გულისხმობს სტატუსის ჩამოქვეითების მოხსნას ამას უბრალოდ დავაზუსტებ და კიდე ერთი მნიშვნელოვანი ცვლილება არის რომ მაგალითად თვითშეფასების კითხვა არის რომელიც შესავსები სავალდებულო იყო მასწავლებლებისთვის და თქვენ ახსენეთ ფორმალობა ხშირ შემთხვევაში ფორმალობა იყო მისი სავალდებულობაც მოიხსნა და არის მხოლოდ ნებაყოფლობითი ხასიათის იმისთვის რომ თვითშეფასება მოახდინონ პედაგოგებმა და თავის ძლიერი და სუსტი მხარეები გამოყვან და ასევე მნიშვნელოვანი ცვლილება შეეხება პრაქტიკოსი მასწავლებლების კრედიტქულების დაგროვების საკითხს რომელიც გულისხმობს იმას რომ შეზღუდვა რომ მათ შეეძლოთ მხოლოდ 5 კრედიტქულის მოგროვება სხვა აქტივობებით გარდა გამოცდებისა ესეც მოიხსნა შესაბამისად 2019 წლამდე პედაგოგებს შეუძლიათ ბევრი სხვადასხვა აქტივობით და არა მხოლოდ გამოცდით შეივსონ კრედიტქულები ისე რომ მიაღწიონ 2019 წლის ბოლომდე უფროსის სტატუსს და მათზე ყველაზე აისახოს ეს სახელფასო გაუმჯობესება. რაც შეეხება თქვენს კითხვას, ახალი რეგულაციის ფარგლებში ვფიქრობთ ასეთ მოდელზე, რომ აუცილებლად იქნება გარეშეფასების ელემენტი იმ შემთხვევებისთვის, როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ სტატუსის გაუმჯობესებას და ახალ სტატუსზე გადასვლას. თუმცა, ბევრი ელემენტი, ასე ვთქვათ, შეფასების შიდა დონეზე უნდა გაძლიერდეს სკოლის შიგნით. ახლაც ხდება სკოლებში შიგნით შეფასების ჯგუფების მიერ მასწავლებლების შეფასება. თუმცა გავყოფდი ორ ელემენტს, ზუსტად აქ ერთი არის რასაკეთებს მასწავლებელი ყოველდღიურ ვითარებაში და მეორე არის რომ ის ადასტურებს უფრო მეტ კომპეტენციას ზედა სტატუსის მიღწევისთვის. ზუსტად ასე იქნება მომავალშიც სკოლები შეაფასებენ მასწავლებლებს სკოლის შიგნით, იმიტომ რომ დამერწმუნეთ სამინისტროდან გინდაც გაკვეთილზე დაკვირვება ერთჯერადი არაფერს არ გვაძლევს იმის სათქმელად როგორი მასწავლებელია ის სკოლაში. ეს იცის სკოლამ, ეს იცის მოსწავლემ, მშობელმა, დირექტორმა. ამიტომ ამას აჩვენებს შედეგები და შედეგების მიმართულებით სწორედ უკვე მსოფლიო ბანკის მხარდაჭერით ჩვენ დავიწყებთ მალე პილოტირებას მოსწავლეთა შეფასების საფეხურების მიხედვით, დაწყებით საფეხურზე და საბაზო საფეხურზე. ეს იქნება სადიაგნოსტიკო შეფასებები, რაც ნიშნავს იმას, რომ სკოლას ექნება სრული სურათი მისი მოსწავლეების შედეგების კუთხით რა დონეზე არიან. რის შემდეგაც უნდა მიიღოს გადაწყვეტილება, როგორ გაანაწილოს საათები, როგორ წაახალისოს მასწავლებლები, როგორ დაეხმაროს მასწავლებლებს. რაც შეეხება გარეშეფასების ელემენტებს, ის იმოქმედებს ცხადია. და კიდევ ერთი ინიციატივა გვაქვს აქ, მაგალითად უფროსი მასწავლებელი, რომელსაც სურს რომ შეიტანოს განაცხადი, ასე ვთქვათ, პირდაპირ მენტორის სტატუსის მოსაპოვებლად და არა ჯერ წამყვანის და შემდეგ მენტორის. ამის შესაძლებლობა ექნებათ, ეს იქნება კომპლექსური შეფასება, რომელიც მოიცავს ტესტირებასაც, პროფესიულ განვითარებასაც, გაკვეთილზე დაკვირვებასაც, რომ მასწავლებლებს უფრო მეტად მიეცეთ შესაძლებლობა და ინტერესი, რაც შეიძლება წინ წაიწიონ სტატუსებში. მოკლედ მინდა რომ პატარა კითხვა დავაზუსტო, როგორ მოხდება კადრების ჩანაცვლება? მოლოდინი გაქვს რაღაც რამდენიმე ათასი დატოვებს სისტემას, თუმცა ახალი კადრების შევსება როგორ წარმოგიდგენიათ, ეს პროცესი როგორ გაგრძელდება და ითქვა რომ დროებითი ხელშეკრულებების საფუძველზე გააგრძელება მუშაობს. უფრო ზუსტად რას თავაზობთ პედაგოგებს? ძალიან მალე ჩვენ უკვე საკანონმდებლო ინიციატივით მიმართავთ პარლამენტს დროებით ხელშეკრულებებთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ამ ეტაპზე მასწავლებლები, ანუ სახელფასო, ასე ვთქვათ, სახელშეკრულებო დიფერენციაცია არ არსებობს. ამ ეტაპზე ყველა მასწავლებელს თანაბარი ხელშეკრულება აქვს მიუხედავად სტატუსისა სხვათა შორის. ჩანაცვლებას რაც შეეხება, ჩვენ არ ველოდებით, რომ დიდი დეფიციტი გვექნება, იმიტომ რომ ჯერ ერთი რომ არ ვიცით რამდენი მასწავლებელი გავა, მაგრამ იმ გათვლითაც, რასაც ვარაუდობთ, შესაძლებელია რომ არსებულმა მასწავლებლებმა, რომლებიც სკოლაში არიან, შეივსონ ეს საათები. მოგეხსენებათ, ძალიან ბევრი ადამიანია ბაკალავრის და მაგისტრის დიპლომის მქონე, რომელიც შესაძლებელია უფრო დაინტერესდეს მასწავლებლობით თუ იქ გაჩნდება ეს შესაძლებლობები მომავალში და ასევე ჩვენ გვაქვს სპეციალური პროგრამები, მაგალითად ასწავლი საქართველოსთვის
დღესაც არსებობს სისტემაში ბევრი დეფიციტი სოფლის სკოლებში კონკრეტულ საგნებში. ჩვენ დღესაც ბევრ სკოლაში არ ყავს მასწავლებელი და ამას ვახერხებთ, რომ სასწავლო პროცესი არ ჩაიშალოს. შესაბამისად, ეს პროგრამა გააგრძელებს მუშაობას, მასშტაბი გაეზრდება, თუ გაჩნდება ამის შესაძლებლობა, რომ გარდამავალ ეტაპზე სპეციალური პროგრამის ფარგლებში გაზრდილი დანამატით მივავლინოთ კადრები ქალაქებიდან სოფლებში, იქ სადაც ამის დეფიციტი გაჩნდება. მადლობა სტუმრობისთვის და საინტერესო საუბრისთვის.